Კოალიცია ქართულიო ცნების წევრმა ვიქტორ დოლიძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ჩუღურეთის რაიონში არსებული წყლის მიწოდებისა და დასუფთავების პრობლემაზე ისაუბრა. დოლიძის განცხადებით ადგილობრივი მოსახლეობა წყალს თბილისის ზღვიდან იღებს, წყალი დაბინძურებულია და ამის გამო მოსახლეობა მასიურად იწამლება. კოალიციის წევრმა სახელმწიფოს დროული რეაგირებისკენ მოუწოდა და ხელისუფლებას მოწამლულთა მკურნალობის ფულის ანაზღაურება მოსთხოვა. მე არ ვიცი თქვენ რამდენად ფლობთ თუ არა ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ ბულაჩაური წყალსაცავი რამოდენიმე დღის წინ იყო დახურული იმისათვის, რომ თბილისში მოეწოდებინა წყალი აბუბნებისთვის და პრაქტიკულად გამოყენებული არის თბილისის ზღვის წყალი და რაიონის მოსახლეობა სასმელწყლად იყენებს თბილისის ზღვიდან მოწოდებულ წყალს. ამასთან დაკავშირებით ყველა უბანში, სადაც პრაქტიკულად როგორც ზემო ჩუღურეთში, ასევე ქვემოთ ძალიან სერიოზული შეშფოთების საგანს წარმოადგენს მოსახლეობისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვებიც და არა მხოლოდ მოზრდილი ადამიანებიც არიან მოწამლულები.